მაშასე დავიწყოთ პირველი ძალიან საინტერესო ვიდეო ესეთი, მაგალითად პირდაპირ ეთერში. Pirapira teris dos khshidat aris kholbe gautvalistsinlebeli zarebi nakhot telekompani erteti telekompaniis eterchi ris gamo rekavs maqurebeli ismis kvenikhma kveni sakhelde qvari maintereses ai kampanis chemi dia maka razmadze gakhlavak mak amsa gamushas aketes davit rogor gikot meuglesan ertat medivar savakhshmo euglesan kargi qolapeli dastrebazi amkhavach აი რო ვაკვირდები რას ნიშნავს მომხიბლელი წამყვანი, აი ამდენი თაყვანისმცემელი აწუხებს. აი მეც მაგალითად ბევრი მაწუხებს. ბევრი თაყვანისმცემელი, ბევრი გოგორეკავს ჩემს ეთერში, პირდაპირ ეთერში და თხოვ შეხვედრას ახლა, რა თქმა უნდა, ახლა ეს შემარა აკუბარდიას რეკორდს მაინც ვერავინ ვერ მოხსნის. აქვს რაღაცა ისეთი ამ